ბათუმის 2014 წლის ბიუჯეტის საჯარო განხილვა მოეწყო დღეს საკრებულოში შეხვედრას ქალაქის თვითმმართველობის, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები და ბათუმის სხვადასხვა ტერიტორიული ორგანოების მცხოვრებლები ესწრებოდნენ. შენიშვნები ძირითადად ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებასთან დაკავშირებით გამოითქვა. საბინაო ამხანაგობების წარმომადგენლებმა კი ყურადღება ავარიული სახლების გამაგრების დაფინანსებაზე გაამახვილეს. განხილვას თამარ კიკნაძე ესწრებოდა, დეტალები მის რეპორტაჟში. ბათუმთან შემორთებულ ტერიტორიაზე ინფრასტრუქტურის მოწყობა, მიწისქვეშა კომუნიკაციების სინქრონული მოწესრიგება, მარტოხელა ადამიანების დაკრძალვის პასუხისმგებლობა, ცხოველთა თავშესაფარის მოწყობა და სპორტული ღონისძიებების დაფინანსება. ეს ის საკითხებია, რომლითაც მესამე სექტორი დღეს ბათუმის 2014 წლის ბიუჯეტის განხილვისას დაინტერესდა. ძირითადად ჩვენი კითხვები ეხებოდა ინფრასტრუქტურულ პროექტებს, განსაკუთრებულად დაუთმეთ შემოერთებულ ბათუმში მიმდინარე სამურავო ასე ვთქვათ პროექტებს, როგორც პასუხიდან მიხვდი, საიმედოს არაფერს არ აპირებენ, მთელი შემოსავლები აწყობილია, ასე ვთქვათ, საგაცხადოება იქ გრანტებსა და სხვა შემოსავლებზე. არანაირი სამეწარმეო, როგორც ესეთ ტიპის სხვა ტიპის შემოსავლები ქალაქს არ გააჩნია და ბუნებრივია ახლა მოქალაქეთა ხარჯზე გადასახადებით ძალიან ძნელია კონდეს მრავალ მილიონიანი ბიუჯეტი. 2014 წლიდან უკვე ეგრეთ წოდებული ჭაობის დასახლებაში იწყება ეს ინფრასტრუქტურის საქმიანობის განხორციელება და კიდევ უფრო დაუმძიმოდ გადათხრილი უმიზნად გადათხრილი ან დროში გადათხრილი ტერიტორიებით ვფიქრობ უხერხული სიტუაცია იქნება გაგვცეს ეს პასუხი როგორ არ გაგვცეს გითხრეს რომ შეეცდებიან მაქსიმალურად დაახლოონ ყველა სამსახურის მიერ ჩატარებული ღონისძიება. დასმულ შეკითხვებს ქალაქის მერმა, საკრებულოს თავმჯდომარემ და მერიის საფინანსო სამსახურის უფროსმა უპასუხეს. როგორც მოპასუხე მხარემ აღნიშნა, შემცირებული ბიუჯეტის ფონზე მხოლოდ მოვალ შენახვის ღონისძიებების დაფინანსებაა შესაძლებელი. სხვა შედარებით მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსება კი საქართველოს რეგიონული განვითარების სამინისტროზეა დამოკიდებული. საჭიროა პროექტების არა მარტო წარდგენა, არამედ კვლევა, საპროექტო სახელმწიფო დოკუმენტაციის შედგენა და ასე შემდეგ. ვფიქრობ, გვექნება მხარდაჭერა აღნიშნული მიმართულებით და ის ძირითადი პროექტები და პროგრამები, რასაც თვითმმართველობა უკანასკნელი წლების განმავლობაში აქტიურად წარმატებით ახორციელებს, ამავდროულად გაგრძელდება. მომავალი წლის ბიუჯეტის პირველ საჯარო განხილვას ამხანაგობების თავმჯდომარეებიც ესწრებოდნენ. ისინი ძირითადად ავარიული სახლების გამაგრების დაფინანსების საკითხით დაინტერესდნენ. მათ მოითხოვეს, რომ მუნიციპალიტეტებმა ინვესტორს მშენებარე კორპუსების დროულად ჩაბარებაც დაავალოს. მოსახლეობის მოთხოვნებს საკრებულოს თავმჯდომარემ უპასუხა. გამოყოფილია დაახლოებით 9 სახლი, რომელიც გადაუდებელ დახმარებას საჭიროებდა ამ სახლების გამაგრებას დავიწყეთ მომავალი წლიდან. შეხვედრის ორგანიზატორი სამოქალაქო მრჩეველთა საბჭო იყო, რომლისთვისაც მთავარ პრობლემად სწორედ საბინაო ამხანაგობების მიერ დასახელებული პრობლემები გამოიკვეთა. რეალურად უფრო დიდი არის ის ავარიული სახლების რაოდენობა, რომელიც ქალაქში არის და ამიტომ ვფიქრობთ, რომ ამ კუთხით უფრო უნდა გაიზარდოს მერის დაფინანსება და ბიუჯეტში თანხმობა, მაშინ როცა ვთქვათ კულტურის მიმართულებით და ვთქვათ იგივე ახალგაზრდული მიმართულებით უფრო მეტი თანხარი გათვალისწინება. დღევანდელი შეხვედრა მიზნად სამოქალაქო სექტორის შენიშვნების გათვალისწინებას ისახავდა. ბიუჯეტის საჯარო განხილვა გაგრძელდება, აისახება თუ არა სამოქალაქო სექტორის შენიშვნები მომავალი წლის ბიუჯეტში წლის ბოლოს გახდება ცნობილი.